რო დაიწყება უკვე გადავაგდე. და დაიწყება 1-2 წამს. დაიწყო ვიდეო მეგობრებო და უყურე რა მაქვს ხო ცოტა ხნით გამოაჩინა 2 წამის წინ თუ არ ჩდები და ხო ძალიან ჭირავს ანუ რატომაც აღარ იცოდი კატო ხო, უნდა მათ იცით რომ ეს სკინი შევიცვალეთ, ამ პოსტზეც დავდე რომ არა სკინი არ ანუ სკინი არ არ დამინახე, ანუ არ დაგინახე რაღა და არ დამინახია რაღა და ბოდიში ახლა ძალიან დებილურად ვთქვი, ის არ დამინახია. ანუ ასე უბრალოდ შევედი რა და უბრალოდ სკინი შევიცვალე და ეს უბრალოდ თან ესეც უბრალოდ შევედი მე მეთქი არ რაღაცას ვიზამთქო რა. აა მადლობა, აგრი რაც მინდა რა. კატო, კაი, აღარ მინდა კატო. რაც მინდა ანეგა. ხო ეს ტიპი ვიცი, ყველა მიცით, ხო. სკინს გაძლევს მადლობა. აუ, რა იყო ამის? ამისია. ხო. ეს გავიცანი რა, მეგონი ახლა ნაცნობი ადამიანია. მე ნატანებელი აღარ აჭარელი ვარ, მაგრამ ქუთაისში ვარ, აი ამას. ოკაი. დაიშოკმაი. ოკაი. დავდგავ ამას მალე გთხოვთ. მე მოიწევი რა ვიდეო. ახლა დაგიბო. შემოვსებია რა. შემოვსებიებით. შემოვსებიებით. დაეთანხმე. მეც მინდა. ხო, 10K მაქვს ვინამაც იცით. გთხოვთ, რომ მეც კიდოც მონცეთ და კიდოც მეც მოგცემთ რა. ეხლა შემოდით და მე მოგცემთ, ხო? მიწერია იქაც ფუტბოლმა წერია, ფუტბალი, უყურე. აგერ ფუტბალი. თუ გინდათ ჩაწერეთ ენრიკე ქვემოთ 62900 ან ფოტბოლ. ხო. რატომ წერია ფუტბოლ არ ვიცი. ფუტბალი. მალე უნდა გადავიმასქნა და რაღაცა დებილურად ვთქვი. ხო. მეც შემასრულებიე. მე შემოსრულებინე. თუ წიგნში გინდა თავი ამოუყო. ხო, ვინმე ის ეგრე, ანუ თესელი ვარ მაგის გამო, რადგანაც ესენი თისკინი მაქვს, უგერ უფრო თესელი ვარ რა. როგორც ეს უფრო ეს როგორც ჯენდელი ყლეა რა. ესეთი თესელი ვარ მე. მე თესელი ვარ, ჯენდე არა. ყლე. ჯენდელი არ მომწონს, რატომ იცი? მაგრამ ის პასენი ადამიანია, როგორაც სამის უთხრა, ძალიან ცუდად უთხრა, როგორ უთხრა იცი? ახლავე გამოვაჩენ. მაგ სამი სპაიდერმა, ანუ აღარ მახსოვს ზუსტად როგორ თქვა, მოიპარა და გაქრა, ანუ მოიპარა და გაქრა კი არა, ძალიან ცუდად თქვა, მოეთრია და გაქრა. ანუ მოიპარა და მოეთრია, გაიპარა და გაქრა. მას ეთქვა რა და ძალიან არ მომეწონა მაგის სიტყვები და ხო. ზუსტად მაგას ვეღარ ვიტყვი, მერე რაღა თქვა, იმიტომ რომ მე რაღაც თქვა, აღარ მახსოვს ინგლისურად, ხო, ეხლა მე აკადემიაში ვარ, ჯერ ვერ ვისწავლე კარგად ინგლისური და იმიტომ აი მაქვს ნასწავლი. კარგად არ ვიცი ინგლისური, რატომ არ ვიცი. ხო და ხოლმე ქართულად ვთარგმნავ, ეს არ იყო გადათარგმნა, იმიტომ რომ მე ინგლისური კარგად ვიცი, მაგრამ ისე უბრალოდ ვერ იმაშოვე რა, ვერ ვაკეთებ ისე, რომ ცუდად გამომდის. აღარ ვიცი რა ინგლისური. და მოვიდა ეს დღე, დავდგათ. ესეც ასე, ეს ასე კოუჩი. ხო, რომელია ეს ხო? კი. სპაიდერმენმა. აქეთ დავრგა, აქეთ დავრგა, აქეთ დავრგა, აქეთ დავრგა, აქეთ იქით. მე მგონი აქეთ ჯობია. აქეთ მე თესლები არიან რა. გამოთეს. აუ ახლა მეორე ჯერ ასე დამიგდე. რა? ხადო! ორნო! ხადო! რა? მეორე ჯერ ასე დამიგდო. ამჯერად იდე აგა YouTube-ს ვიღებდი. აუ ერთი დავრგი. კაი ხო მეორესაც დავუგო. ხადაობ! გადაიღე? ვიღებ. ახლაც? ახლაც ხო. ის არ გადამიღია, ანუ როდესაც დავაგდე. ეხა მესამესე დავაგდო, გამოვშტერდები. გამოვშტერდები არა, გამოკლებდები ჩემი რა. ხადაობ, აღარა ძმა, არ არსებობს. როგორ ორი თან? არ ვიცი, მეორე დადასვიდა მეორეს დამიგდო თქო. ორი მაქვს თქო. აუ სადა ტატო აუ ტატო რა, აუ ტატო არ ქვია, უბრალოდ მეც არ ვიცი სახელი. არ ვიცი სახელი და ტატას ვსახე. ტატო მეორე დავაგდე ტატო ორი მეორე დავაგდე. დავრგი ორი, დავრგი ორი, ხო, რა დებილურად დავწერე. დავრგი ორივე, ხო, სწორ. მენა მაგარი ვარ რა. ქართულის მასწავლებელი ერთია შევეცი. ოღონდ ჩემსაც არა. როდესაც არ გამოიყურებოდეთ ეხლა. ჩემი და ვერ ვიჯერებ, ბიჭო. ორი დააგდო. აღლა რო ეს და რემბოუ დავაგე, ვაფშე გამოშტერდები. არა, აქეთ გადასულიყავი. კარგად. დასრულდა ეს ვიდეო. დიდ მადლობას უხდი ხო ჩენდელს. კარგად.